რუსთავში ისტორიულ ციხესთან შუა საუკუნეების სასახლის არქეოლოგიური კვლევა მიმდინარეობს. ბოლო ათწლეულების ყველაზე მასშტაბური ექსპედიცია ორი დღის წინ დაიწყო და მასში რუსთავის ისტორიული მუზეუმის არქეოლოგიის ჯგუფის გარდა მოხალისეები და სტუდენტებიც არიან ჩართულები. ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტთან ქალაქის მერიამ გააფორმა მემორანდუმი და სწორედ ამ მემორანდუმის ფარგლებში არქეოლოგიურ ექსპედიციაში ჩართვის შესაძლებლობა ექნებათ სტუდენტებს. ეს იქნება ფაქტობრივად რუსთავის ციხის ახალი სიცოცხლის დასაწყისი და ვფიქრობთ, რომ როგორც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესიულ-მასწავლებლები, ასევე მეტადრე სტუდენტები აქტიურად ჩაერთვებიან აი ამ ძალიან საინტერესო პროექტში. ჩვენთვის ძალიან კარგი შესაძლებლობა იყო, რომ ამ ექსპედიციაში მიგვეღო მონაწილეობა, გაგვემდიდრებინა ჩვენი საველე გამოცდილება და სხვათა შორის ეს საველე გამოცდილება იძლევა იმის საფუძველს, რომ ძალიან საკმაოდ დიდი თეორიული ცოდნა მივიღოთ.